მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება წლის ბორბალის ტარო. როგორ ქვია, წლის ბორბალი კი. აი ასე ქვია, აი ესეთი ტაროა, ნახეთ. აი ესეთი. Ასეთ თაობა, ასეთ თემაზე. დაწყებული საქმე. Დაწყებული საქმე, რა განვითარება იქნება ამ საქმეს? Ვნახოთ, თქვენი ნერვიულობა ჩანს, თქვენი ემოციები ჩანს. Ეს საქმე შეიძლება ეხებოდეს ახლა დაწყებულ ურთიერთობას, ოჯახურ სიტუაციას, კარიერულ წარმატებას, კარიერულ მდგომარეობას და ასე შემდეგ. Შეიძლება ჯანმრთელობასაც, რა თქმა უნდა. Მოკლედ, დაწყებული საქმე, რომელიც გინდა მთელი გული და სულით, რომ აი კარგად განვითარდეს და კარგად დაგვირგვინდეს. Ეს არის თქვენი მთავარი სურვილი. Ვნახოთ, ვნახოთ, ჩემო მეგობრებო, რა უშლის ხელს აი ამ საქმეს, რომ ისე განვითარდეს და ისე დაგვირგვინდეს, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. Ვნახოთ, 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 როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას. Როგორ ხედავს? Პირველ რიგში შევეკითხოთ, მოდით, ის სივრცე, ის გარემო, სადაც თქვენ იმყოფებით, აი როგორი ენერგეტიკა არის იქ იმ გარემოში? Პოზიტიური, ნეგატიური, მუშურნე ადამიანები არიან თუ როგორი ადამიანები არიან? Და საერთოდ ვისთან გაქვთ კონტაქტი? Მოდით, მოკლე მიმოხილვა გავაკეთოთ ამისი. Როგორ ადამიანებთან გიწევთ თქვენ? Ტრიალი, მოღვაწეობა, ცხოვრება, ნახოთ. Ამოვყაროთ რამდენიმე არკანი. Აი დავუშვათ 3, 4, 5 იყოს, დავუშვათ. 5 არკანი იყოს და ვნახოთ ერთი რამდენი იქნება აქ. მთავარი არკანი და რა ხასიათის. ნახოთ. Ეს არის ორიანის თასები. Ეს არის თასების რაინდი. Აქ არც ერთი არ ჩანს ჯერჯერობით მთავარი არკანი. Ეს არის კვერთხების დედოფალი. Და ოპ, ამოვიდა ერთი მთავარი არკანი. Ეს არის ქურუმი ქალი. Როგორც ეთქობა, მე ახლა ვესაუბრები ქურუმ ქალს. Ეს არის ინტუიციური ადამიანი, ეს არის მგრძნობიარე, ემოციური, მენტალურად ფაქიზი ადამიანი, მენტალურად განვითარებული ადამიანი, რომელიც აკონტროლებს მთლიანად ამ სიტუაციას, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ კულისებიდან უყურებს ყველაფერს, კულისებიდან, ანუ ზევიდან გესმით. Იქ აკონტროლებს იმას, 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 იმის საქციელს, იმის ნათქვამს, იმის მოქმედებას, ყველაფერს თქვენ აკონტროლებთ. Ეს ძალიან კარგია. Თქვენ ხართ ფხიზელი ადამიანი. Რას ნიშნავს ახლა ფხიზელი? Ზოგადად საერთოდ ადამიანები ატარებენ ცხოვრებას ძილღვიძილში, უფრო მეტად ფიქრში. Ფიქრობენ, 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 სულ წარსულზე ფიქრობენ, წარსულის მოვლენებზე ფიქრობენ. წარსულში ვიღაცამ ეს გააკეთა, ვიღაცამ ის გაუკეთა, ვიღაცამ უღალატა, ვიღაცამ ფული წაართვა, ვიღაცამ ფული არ დაუბრუნა და შემდეგ. ძირითადად ადამიანები ფიქრობენ წარსულის მარცხებზე. Აი ამ ძილღვიძილში ძალიან სწრაფად გადის დრო. Რატომ ამბობენ, რომ დრო სწრაფად გადისო? Იმიტომ, რომ თანამედროვე ადამიანს ჩვევათ ექცა, შეიძლება ითქვას მავნე მანკიერებად ექცა ფიქრი წარსულზე, წარსულის რაღაცა უკვე დასრულებულ, ჩაკირულ მოვლენებზე. Აი ამ მოვლენებს აცოცხლებენ გონებაში და აი ამ მოვლენების ვიბრირება ხდება, გაცოცხლება გესმით და არ არის გამორიცხული, რომ ეს მოვლენები ისევ გაცოცხლდეს აწყოლშიან მომავალში, გესმით? Ასე რომ ფიქრს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თქვენ რაზე ფიქრობთ, ვიზე ფიქრობთ. Შეიძლება ისევ გააღვიძოთ და დაიბრუნოთ ისევ ის უარყოფითი, ის ცუდი მოვლენები ცხოვრებაში, გესმით? Იმდენად ცუდია აი იმ ჩაციკვლა წარსულის უკვე დასრულებულ პროცესებზე.
Nu gauzept ce mu carge boim țarsul dasrulebul proceseps, gadat git nabiji momavlisken, meti pozitivit, meti siquarulit, meti rtsmenit, irtsmunet samqaros, ai am sasauli energiebisa, rom samqaro aris chvens gverdit da is zrunav chveni ketildgheobisvis, samqaros vuqo ar vart chven sheignet es. Vuqvarvarta titouli gansatsdeli rats xteba chven chovrebashi chveni mentaluri ganvitarebisvis isev chveni xsnisvis chveni ganvitarebisvis xteba es qolapro chven viqot kargat es unda sheviknot mokret ak chans adamiani sakmaot phizeli adamiani kalbatonis sakhit intuiciuri mentalurat ganvitarebuli da agretve kariera chodna Nu ragați aieseti, profesiul izrda, arierul izrda, rați, ehmareba misulier izrdas, mis profesionalisms. Mogle tlianat, es adamieni ehmareba tavis gonebas, tavis suls, rom gamitardes. Ehmar nahet, danaceni personajebi akchanan, ziritade personajebi este kuenhart. Danaceni personajebi akchanan, kvertrebis dedupali, kvertrebis dedupali vinaris es. Kalbatoni, romelic aris sexualori, romelic aris diplomati, tkhis rkhistvis damakhasiatebeli tvisebebit, ro atsqeba sakmes da maits unda ro gaitanos zalyan zalyan rogor gitkhrat angarishiani ძალიან ანგარიშიანი, როგორ იცით, აი გამიკეთე, მეც უნდა გაგიკეთო, მე თუ გაგიკეთე, შენც უნდა გამიკეთო, გაიგეთ, აი კარგად გამიგეთ რა, მე თუ პატივიგეცი, შენც უნდა მცე პატივი, თორემ მე ისე პატივს არ გცემ და იმას რატო უნდა ვცემ პატივი, თუ იმას პატივი არ უცია ჩემთვის, გაიგეთ, აი რაღაც ესეთი ანგარიშიანი ქალბატონი. Შეიძლება ეს თქვენში იყოს, შეიძლება ეს თქვენი დამახასიათებელი ერთ-ერთი დამახასიათებელი თვისება, აბა გეცნობათ, აი რასაც ისმენთ ახლა ჩემგან, შეიძლება გეცნოთ. Გარდა იმისა, რომ თქვენ ხართ აი ესეთი ქურუმი, დამკვირვებელი, შეიძლება ეს თვისებებიც იყოს თქვენში, იმიტომ რომ ახლოს არის თქვენთან, ნახეთ, გვერდი გვერდს დგას. Შეიძლება ეს იყოს ეს თვისება თქვენთვის დამახასიათებელი, ერთ-ერთი დამახასიათებელი, თხის რქისთვის დამახასიათებელი. Შემდეგ Tuzis monetebi, ძალიან მაგარი გამართლება საქმეში, ჩანაფიქრში. Tuzis monetebia, პირდაპირ გამარჯვება ჩანს, აი. Იმ თქვენს დაწყებულ საქმეში, იმ თქვენს ჩანაფიქრში, რასაც თქვენ გეგმავთ, რაც თქვენ გინდათ რომ გამოვიდეს, აი რა გულით და სულით რო გინდა რომ გამოგვივიდეს, აი ის საქმეა. Ნახეთ აქ ჩანს კიდე მაცნე, აი თასების რაინდი. Ეს შეიძლება იყოს თქვენი შეყვარებული. Შეიძლება, ანდა შეიძლება მაცნე იყოს, მაცნე, რომელსაც მოაქვს თქვენთან კარგი ამბავი, კარგი სასიხარულო ამბავი. Შემდეგ ჩანს ორი ადამიანის ურთიერთობა, ახლად დაწყებული ურთიერთობა. Ან თუ ახლად დაწყებული არ არის ყოველ შემთხვევაში, ისეთი ურთიერთობა, როცა ორი ადამიანი ერთმანეთის ვითი იხიბლება, იცით, აი ფიზიკური მონაცემებით იხიბლებიან ერთმანეთის. Აქ ნაკლებად არის მენტალური, სულიერი კავშირები. Მენტალური და სულიერი კავშირები. Აი ეს უნდა გავითვალისწინოთ. Ასეთი ურთიერთობა, როგორც წესი, დიდხანს არ გასტანს ხოლმე. Ნუ თუ მოინდომებს, რა თქმა უნდა, ეს წყვილი შეიძლება გადაიზარდოს მენტალურ გულით და სულით სიყვარულში, რა თქმა უნდა, თუ მოინდომებს. Და თუ არ დარჩებიან ასეთ ხორციელ, ასე ვთქვათ, ურთიერთ მოწონებაზე და ურთიერთულ ტოლვაზე. Მოდით ეხლა ცალცალკე განვიხილოთ ეხლა ეს არგანები. დაწყებული საქმე, რომელიც გინდათ რომ განვითარდეს ისე როგორც თქვენ გინდათ. Ესე იგი, აქ თქვენი ჩანაფიქრი, აი ამ ქალის ჩანაფიქრი ეხება როგორც პირად საკითხებს, ასევე კარიერას, ფინანსებს. Კარიერას და ფინანსებს. ნახოთ. Თქვენი ერთ-ერთი თვისება, როგორც გითხარით, არის მიზანდასახულობა, მიზანმიმართულობა. Ხავ ნახოთ. Და ამავე დროს ძალიან ისეთი სუფთასულის ადამიანი ხართ, იცით, აი რაღაცა სამყარო ძალიან გას თქვენს გვერდით. Აი რასაც აკეთებთ, ხო, აი რაც მაგათად აი ამ პიროვნებასთან და პიროვნება რომ დავახასიათე. მე თუ გაგიკეთებ, სიკეთე, შენც გამიკეთე. ეს რაღაც ბავშვური დამოკიდებულება, იცით. მე მოგეცი კანფეტი? Მოდი შენც მომეცი რა.
იმიტომ რომ ბავშვებს არ ესმით ეს, ბავშვებს ესმით ის, რომ მე რო დაგეხმარე, შენც დამეხმარე, მე რო მოგეცი, შენც მომეცი. ხოლო მე რა და მე რა ვითარდებით ჩვენ და ამას ყველაფერს ვაცნობიერებთ, რომ მარტო ჩვენგან არ ხდება გაღება, ანუ მისგანაც უნდა მოხდეს, გესმით? უნდა მოხდეს მისგანაც, იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ მადლიერების გამოხატულება, ხო? აი ხოლმე მე თქვენ რომ გესაუბრებით, ამდენს რო ვლაპარაკობ, ხო, ინფორმაციას გაწვდით. ვიღაცა მისმენს, ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცის ცხოვრება ძალიან მიესადგება ეს ინფორმაცია. ვიღაცა გაფრთხილებულია, ვიღაცა შეიარაღებულია, ვიღაცა კიდე დამშვიდებულია ამ ინფორმაციით. ამისათვის მე ბოლოს ვიდეოს ბოლოს შეიძლება ესე მოგძალებულად მოგთხოვოთ ხოლმე და ლაიქე. ვიდეო მოიწონე. Მეტი არაფერი არ მინდა თქვენგან, იმიტომ რომ YouTube-ი ასე ამოწმებს თითოეულ ვიდეოს. ასეთ ფორმატში თქვენ ერთადერთი ეს შეგიძლიათ, რომ შეაფასოთ ვიდეო და ლაიქეთ. მორჩა. ეს არის უბრალოდ მადლიერების გამოხატვა, სამაგიეროს გამოხატვა. ხო გესმით? სამაგიერო. ამიტომ ეს უნდა მივეჩიოთ, აი ამას ჩვენათ უნდა გადავიქციოთ ეს. ჩვენათ უნდა ვაქციოთ ჩვენში ეს მადლიერების გამოხატულება. აი ეს ქალია ესეთი. ძალიან ესეთი ბავშვური, ძალიან ესეთი, როგორ გითხრათ, მიამიტური, აი ეს ახასიათებს, მიამიტური და სამყაროს უყვარს ეს ადამიანი. სამყაროს უყვარს, იმიტომ რომ თვითონაც უყვარს სამყარო, თვითონ ძალიან ახლოს არის სამყაროსთან, ქურუმი ქალი. ძალიან ახლოს არის სამყაროსთან, ფაქტიურად ლოცულობს, ენერგიებთან აქვს კავშირები, მას წამს ეს და ჯერა. ჩვენ მთლიანად სულ ენერგიების გარემოცვაში ვართ. სულ. აი ხოლმე მე რომ ვლაპარაკობ, ხო, ვასხივებ ამ ენერგიას. მე ამ ენერგიას თქვენ გიგზავნით შემოკარგებო. მე ამ ენერგიით თქვენ გავსებთ სიტყვით. სიტყვას ხო ძალიან დიდი ენერგია აქვს. და მე ამ ენერგიით თქვენ გავსებთ. ზოგს როგორ, ზოგს იმედით ვავსებ, ზოგს რწმენით ვავსებ, ზოგს რაშთაგონებით ვავსებ და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში მე ვცდილობ ყოველთვის რომ კარგი სიტყვა წარმოვთქვა თქვენთვის დამამშვიდებელი, რომელიც თქვენ გაგაწონას სწორებ და გაგაძლიერებთ ფსიქოლოგიურად ნებისყოფით, ხო? შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ რატო ყოველთვის პოზიტიურ მეფს ვაჟღერებ ინფორმაციას და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, აბა რა. აბა წარმოიდგინეთ, რომ აი ახლა ნახეთ, მე ახლა აქ მიყურებს აი ეს არკანი. დასტა დავდე და აი ეს მიყურებდი, ნახეთ, ეს არის სამიანის ხმლები. ეხლა აქ არაფერ შუაში არ არის, ისე გეუნებით. სამიანის ხმლები, ეს არის სულიერი მოგდინება, ეს არის სიყვარულის დასასრული, ეს არის რაღაცის დასასრული, ყავები არიან და ასე შემდეგ. თუ ეხლა დაუშვათ, ამოვიდა ეხლა ეს, ხო? მე ვეცდები ყველანაირად, რომ ისეთი არკანი მივუდო გვერდით, რომელიც გაანეიტრალებს ამას. ტაროლოგს ეს შეუძლია, ტაროლოგს აქვს ამის უფლება, რომ გაანეიტრალოს და ისე გითხრათ ინფორმაცია. ხო გესმით? ამიტომ მე ვიტოვებ ამ უფლებას, რომ შევადგინო პროგრამა, რომელიც თქვენ, ასე ვთქვათ, მოგცემთ იმედს, სწორ გზაზე გაგიყვანთ, მშვიდობიან გზაზე გაგიყვანთ და ასე ვთქვათ, თქვენ ცხოვრებაში მოგცემთ იმდენ ენერგიას, რომ თქვენ დაასრულოთ რაღაცა გაუგებრობა. ენერგო ვამპირული წნეხი თუნდაც, ხო? აი ეს ყველაფერი დაასრულოთ და გამოხვიდეთ აი ამ მოჯადოებული წრიდან. რაც შეიძლება ახლა ამ სიტუაციიდან ქურუმი ქალი რომ ჩანს, ახლა გამოგვწოთ ამ ქურუმ ქალზე, რომელიც სავარაუდოდ თქვენ ხართ. ეს ინტუიციურ, ეს მენტალურად განვითარებული ადამიანი. მოკლედ ვიდეო რაზედაც იწერება, ეს არის აი ამ თქვენი დაწყებული საქმის კარგად განვითარება და კარგად დასრულება, ხო? აი რომ თქვენ გამარჯვებული გამოხვიდეთ. ნახოთ ახლა სამი არკანის ინფორმაცია. 1 2 3. კიდევ გავხსენებთ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თავარი არკანების სიუხვეს. ნახოთ, თავარი არკანის არის პერსონაჟი. ტაროში პერსონაჟები არიან ისინი ადამიანები, რომელთა ხასიათებს გარკვეული რაღაცა ხასიათები. აბა ნახოთ. 1 2 სამი თავარი არკანი. აქ არც ერთი არ არის თავარი არკანი. ოკეი, როგორ არა აქ სამყარო მოვიდა. სამყარო ეს არის როგორ რაღაცა, იცით რომ აი ძალიან კარგად რომ დასრულდება რაღაცა. აი ნახეთ. აი ძალიან კარგად, კმაყოფილი რო იქნებით, იცით?
Ai acțiuns care au măsne, romelici ai mocris, când când a geobneva drum ai gaii mire, ai magari am bavi unda gîtrada moimzate. Gesmit ai ragat ai seti măsne modist când tuis. Argi am bit. Aba şehede tamasat orianiz monet ebi. Tkven gahare bule. Sanam amam bavs gaii gept. Ამეტაპზე ხართ მოლოდინის რეჟიმში ვარ როგორ იქნება რა ნაირად იქნება და თან იცით რა ხანდახან ქვეცნობიერიც არ ნახობთ რომ ყველაფერი კარგად უნდა იყოს კი ნამდვილად კარგად იქნება ყველაფერი საკუთარ თავს ეუნებით იმიტომ რომ საკუთარ თავს ვერც კი უბედავთ იმას რომ როგორ ცუდად უნდა იყოს არა კარგად უნდა იყოს აუცილებლად კარგად უნდა იყოს და მართლაც შემომეგობრებო სიტყვას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა როცა ადამიანი ამბობს რომ კარგად იქნება ეს საქმე მართლაც კარგად იქნება იმიტომ რომ წინასწარ ვიზუალიზაცია უკვე მუშაობს ამ სიტყვებთან ერთად ვიზუალიზაცია რომ ჩაეშვება ხოლმე და ის კადრებიც რომ წარმოიდგინოთ ხო თვალწინ რომ აი ეს ყველაფერი უკვე კარგად არის თქვენი თავი წარმოიდგინოთ ხოლმე იმ სიტუაციაში რომ ეს სიტუაცია უკვე ისე ვითარდება და თქვენი თავი წარმოიდგინეთ უკვე კმა ყოფილი ამ სიტუაციაში გესმით და ნუ რა თქმა უნდა ასეთი პასუხია რომ ეს ყველაფერი რომ იტყვიან გვირგვინი ედგმება თავზე აი ამ სიტუაციას კიდევ გეუბნებით მე არ ვაკონკრეტებ აქ რა სიტუაციაზე საუბარი არ ვიცი შეიძლება იყოს პირადი ურთიერთობა შეიძლება იყოს ახლადდაწყებული ურთიერთობა შეიძლება იყოს კარიერული წარმატება ჯანმრთელობის თემა ენერგია მხნეობა გამარჯვება და ნუ მინდა რომ გისურვოთ რომ ასრულებულიყოს აი ეს პროგრამა პირდაპირ მნიშვნელობით შეიძლება ითქვას მთელი გული და სულით მინდა გისურვოთ თქვენი ჩანაფიქრი აი ესე პირდაპირ 100%-ით ასრულებულიყოს უახლოვეს მომავალში გამოხატეთ თქვენი საბეჭდილება ვიდეოს შესახებ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება თუნდაც აი ამ ინფორმაციაში. ეს არის ერთგვარი პროგრამა, ერთგვარი ფორმულა ტაროსაგან. და სხვათა შორის ეს არ არის ხელწამოსაგრავი ფორმულა, ეს რაც ამოვიდა, გესმით, აი ეს ხდება ადამიანის რო იტყვიან ბედის დაწერა, უფრო სწორად წინასწარ დაწერა. ხო და გამოიყენეთ ეს შანსი, ჩემო მეგობრებო, გამოიყენეთ მარტო გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, მოიწონეთ, რომ მე მქონდეს мотиваცია ყოველდღიურად თქვენთვის გავშალოთ, არო, გაგახაროთ, შეგმატოთ ასე ვთქვათ мотиваცია, სიხარული, სიმხნევე, დაგამშვიდოთ, დაგაწყნაროთ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სულიერ სიმშვიდეს. როცა შფოთავს ადამიანი, მას არაფერი არ გამოუვა. იმიტომ რომ ამ დროს შიშის და შფოთვის ენერგია ვიბრირებს, გესმით? აი დაბალ დონეზე ვიბრირებს და ჩვენ როცა ვართ აქტოვანებული სიხარულით ბედინიერება, მაშინ სიხშირები უფრო ვიბრაციები იზრდება, გესმით? სიხშირები რაღაცა სამყაროს უახლოვდება თითქოს, სამყაროს სიხშირეებს უტოლდება და აი უკვე აი ამ მომენტში მეტი შანსი აქვს ადამიანს გამარჯვების მიღწევის. ამიტომ ჩემო კარგებო აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, გამოდით ამ წარსულიდან, დახურეთ, აი მოდით ასე ვთქვათ, დახურეთ წარსულის კარები. ხო? ყოველი ჩემი ნათქვამის სიტყვა ეს უკვე წარსულია. ეს უკვე ნათქვამია. ხო? ნუ გაეკიდებით აი ამ თქვენს რაღაცა მოვლენებს, რაც მომხდარა თქვენ ცხოვრებაში. ვიღაცამ რაღაცა დაგიშავათ, ვიღაცამ რაღაცა გული გატკინათ, ვიღაცამ ესქნა, ვიღაცამ ისქნა, ვიღაცამ მიგატოვოთ გაუშვით რა, სამყარო გადაუხდის მათ სამაგიეროს, კაცო. გადაუხდის სამაგიეროს. ნუ დაელოდებით თქვენ როდის გადაუხდის სამაგიეროს. აი ესეც მეორე გაფრთხილება. ნუ დაელოდებით, ნუ ჩაიციკლებით, აბა როდის გადაუხდის სამაგიეროს. დაანებეთ თავი, დაანებეთ. რაც უფრო ნაკლებად იფიქრებთ, უფრო ნაკლებ ენერგიას გაუშვებთ მისკენ. შეინარჩუნეთ, გაუფრთხილდეთ თქვენს ენერგიებს, გამოიყენეთ ეს ენერგიები თქვენ გჭირდებათ. გამოიყენეთ ეს ენერგიები სამომავლოდ. შეგახსენებთ, ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ჩვენ თვითონ ვართ, სცენარისტები ჩვენ თვითონ ვართ. ჩვენზეა დამოკიდებული ჩვენი მომავალი, ჩვენი ხვალინდელი დღე. მე რო ეხლა ვლაპარაკობ, ეს არის ჩემი სურვილი, ჩემი დღევანდელი დღე არის დაგეგმილი ასე.
რომელიც ჩავწერო რამდენიმე ვიდეო, მე მექნება კიდე პირდაპირი ჩართვა, რომელსაც მექნება, სავარაუდოდ მექნება პირდაპირი ჩართვა დღეს მექნება. Modit ასე ცოტას დავისვენებ მე ამ ვიდეოს ჩაწერის მერე და სადღაც 13 საათზე და 30 წუთზე მექნება თბილისის დროით. 13 საათზე და 30 წუთზე მექნება პირდაპირი ჩართვა და გეპატიჟებით იქ პირდაპირ ჩართვაში. Თითო-თითო შეკითხვის დასმის საშუალება გექნებათ და ეხლა ვეკითხოთ რომ რამდენჯერმე არ მომწეროთ ის ერთი და იგივე შეკითხვა ხო? სხვასაც მივცეთ საშუალება რომ დასვან შეკითხვები. ზოგმა ისის ხომ ერთ შეკითხვას მომწერს 5 ჯერ, 10 ჯერ და ის ნუ იკავებთ იმ ნიშას შემოკარგებო, ნუ იკავე იმ ადგილს. ხო, ასე რომ ერთი შეკითხვა მომწერეთ მარტო ერთხელ. Ai ase. 13 საათზე და 30 წუთზე, შეიძლება უფრო ადრეც, 13 საათზე და დაუშვათ აჰა 15 წუთზე. Ანონს დავწერ. 13 საათზე და 15 წუთზე ჩვენ გვექნება პირდაპირი ჩართვა ტაროს არხიდან. Დროებით დაგემშვიდობებით. Ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკო, დამიმესიჯოთ 599577343. Ვიმეორებ 599577343. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში მომწერეთ იქვე გავშალოთ ტარო. Აი როგორც მე ხლა მიყურებთ online-ში ესე დამინახავთ. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.